ბატონ შალვა, პირდაპირ ეთერში ვართ, რომ გითხრათ, თქვენი კოლეგები საუბრობენ, რომ ერთიანობა არის იმ მაგიდის ირგვლივ, სადაც ახლა თქვენ შეხედართ და შესაბამისად გაერთიანებულად აპირებთ მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. ეს უკვე გადაწყვეტილი ამბავია, ანუ არის ის, რომ 20-20 არჩევნებზე ოპოზიცია იქნება ერთიანი. დღეს ამ კონკრეტულ ნაწილზე შეთანხმდა ოპოზიცია. ხელისუფლება მიიღო ის, რაც დაიმსახურა. ერთიანი საკონსულტაციო ფორმატის გადაწყვეტილებით, სადაც შედის ყველა პოლიტიკური პარტია ჩვენი ქვეყნისა მინუს ოცნება, მიღებულია გადაწყვეტილება 4 აპრილს 4 საათზე ჩატარდეს დიდი მიტინგი რუსთაველის პროსპექტზე, სადაც გამოცხადდება ხელისუფლების შეცვლის სტრატეგიული გეგმა, რეჟიმის დამთავრების ძალიან მოკლე ვადიანი ფორმატი. რა შეეხება ერთიანობას, ხედავთ, ერთად არის მთელი საქართველოს პოლიტიკური სპექტრი, ეს გაგრძელდება ასე, მინიმუმ სანამ არ მოვიცილებთ აი ამ გველეშაპებს და შემდგომაც გაგრძელდება ერთიანობა იმისათვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ დაიკავოს თავისი ღირსეული ადგილი მსოფლიო თანამეგობრობის ორბიტაში. ერთიანი მაჟორიტარული ბლოკი პრაქტიკულად გადაწყვეტილია და ვფიქრობ, ეს არის ძალიან დიდი პროგრესი. დიდი მადლობა.